სენსაცია ენათმეცნიერებაში ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი ირწმუნება, რომ იოანე ზოსიმეს ქებაი და დიდებაი ქართული საენისაი მათემატიკურად გაშიფრა. ალეკო ცინცაძე აცხადებს, რომ ტექსტში მოცემული რიცხვითი კოდის მეშვეობით ქართულ სიტყვასა და ამბანში ჩადებულ საიდუმლოს მიაგნო, რა საიდუმლოდეს მეათე საუკუნის რელიგიური მწერლის ნაშრომში და მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს მას კაცობრიობისათვის. თამარ გედევანიშვილი დეტალებით. ყველა საიდუმლო ამა ენასაშინა დამარხულ არს. საიდუმლო სამოხსნას ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი მათემატიკურად შეეცადა. მეცნიერი ალეკო ცინცაძე ამბობს, რომ იოანე ზოსიმეს დაშიფრული ქებაი და დიდებაი ქართული საენისაი ამოხსნა. მეცნიერმა აქცენტი ტექსტის რიცხვით სიმბოლიკაზე გააკეთა და მასში მოცემულ საკრალურ რიცხვს 94-ს მნიშვნელობა უპოვა. 94 არის შიფრი, რამაც პატარძის ამბანში ნაპოვნი, ხოლო ჩემს მიერ ქართულ სიტყვაში ნაპოვნი კალენდრის. Ну, იმ კალენდარს, რომლითაც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ, ყოველ 128 წელიწადში ერთდღიანი კორექტირება ჭირდება, მას 86400 წელიწადში ჭირდება მხოლოდ კორექტირება. იოანე ზოსიმეს ნაშრომი, რომელიც სინას მთაზე წმინდა ეკატერინეს ტაძრის საცავშია დაცული, მეცნიერების თავსატეხი საუკუნეზე მეტია რაც გახდა. ქურუმთა ენაში, როგორც მას მეათე საუკუნის მოღვაწე იოანე ზოსიმე უწოდებს, კალენდარი კიდევ ერთმა მეცნიერმა აღმოაჩინა. თებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი ამბობს, ყოველი საიდუმლოი ამას ენასაშინა დამარხულ არს. მართლაც ქართულ ამბარში დამარხულია ბაბილონური მთვარის კალენდარი, რომელსაც ბაბილონური მთვარის ღმერთი წარმართავს. ტექსტის ქარაგმების ამოხსნას ცდილობდნენ პავლე ინგოროყვა, ივანე ჯავახიშვილი, კორნელი კეკელიძე და აკაკი ბაქრაძე. საგალობლის განსაკუთრებულ დატვირთვაზე და მის შიფრზე არამარტო ენათმეცნიერები, არამედ მათემატიკოსებიც მუშაობდნენ. თუმცა ენათმეცნიერებმა აქცენტი მის ისტორიულ დატვირთვაზე გააკეთეს. არის ესე იგი ელემენტები, რომელიც მათემატიკოსს აძლევდა გარანტიას, რომ მსჯელობა ქონოდათ აი ამ საგალობლის შესახებ. მაგრამ ქართულმა ფილოლოგიურმა მეცნიერებმა აქცენტირება გააკეთა ამ ლექსის შინაარსობრივ მხარეზე და იმ ტენდენციაზე, რომელიც ამაში არის ჩადებული. ქართულ ენასა და ამბაში დაშიფრულ კალენდარზე თავის დროზე მოსაზრება პავლე ინგოროყვასაც ჰქონდა. მეცნიერთა ნაწილი ცინცაძის აღმოჩენას სკეპტიკურად უყურებს, თუმცა იმის მტკიცებულება, რომ ცინცაძე ცდება ამ ეტაპზე არ არსებობს. მე ყოველთვის მაეჭვებს ხოლმე ასეთი კატეგორიული მსჯელობა, მეთომედაც როცა საქმე მეცნიერებას ეხება, რომ ეს უკვე დამთავრდა, ამაზე ფიქრი და ეს უკვე ამოხსნელია. ბოლო სამეცნიერო ექსპედიცია სინას მთაზე 1980 წელს შედგა. სინური ქართული ხელნაწერების ფოტომასალა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება და ამბობენ, რომ მეცნიერებში აქტუალობას და ინტერესს არ კარგავს. ეს ისეთი იოანე ზოსიმე ახლა ისეთი მასალა არის, რომ არ არსებობს ამაზე, რომ ოდესმე შეწყდეს მუშაობა და ინტერესი. მეცნიერთა ნაწილი იოანე ზოსიმეს იმ მოსაზრებასაც მეცნიერულად ხსნის, რომ ქართული ქურუმთა ენაა და თითოეული სიტყვა არა სპონტანურად, არამედ საგანგებო დატვირთვითაა შექმნილი.